ფში პატიმრები შიმშილობენ პროტესტის მიზეზი ოცნების ამნისტია ბრალდებულები და მსჯავრდებულები ხელისუფლებას შერჩევით სამართალში ადანაშაულებენ და ამნისტიის უფრო მეტ მუხლზე გავრცელებას ითხოვენ პროტესტის უკიდურეს ფორმას პატიმრებმა 4 დღის წინ მიმართეს ქუთაისის მეორე პენიტენციურ დაწესებულებაში პროტესტ სხვა ციხეებში უერთდებიან ქალი მსჯავრდებულებიც ირაკლი ვაჩი ბერაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით ირაკლი რა ხდება ციხეებში ქვეყნის მასშტაბით არსებულ ციხეებში პატიმრებმა პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართეს. მსჯავრდებულება და ბრალდებულება შიმშილობა მას შემდეგ დაიწყეს, რაც გაარკვიეს, რომ ოცნების ხელისუფლებამ ამნისტიის პროექტით პატიმრების უმრავლესობას ჰუმანური აქტი არეხება. მთავარ არხთან კონტაქტზე გამოვიდა რუსთავის ნომერ 5 საშელახსულების დაწესებულების ქალი პატიმარი. ის აცხადებს, რომ კონკრეტულად აღნიშნულ პენიტენციურ დაწესებულებაში 50 პატიმარი შიმშილობს. ასევე 20 მსჯავრდებული და ბრალდებული შიმშილობს ქუთაისის ნომერ 2 საშელახსულების დაწესებულებაში. პატიმრები დახმარებას, ყურადღებას და ჰუმანური აქტის გაფართოებას მოითხოვენ. მთავრობის გადაწყვეტილების მიერ. შესაბამისად, დაწესებულებაში ვართ 450 ქალი და სტატისტიკის მიხედვით 13 მსჯავრდებულს დაწესებულებას დავითხოვთ. ამინისტია საერთოდ მასშტაბური ამინისტია და ერთხელ პატარა ჩოლობივი ამინისტია, რადგან ამდენი ქალი, ამდენი პატიმარი ჩეკით. პატიმრების შიმშილობის შესახებ საქმის კურსში არიან უფლება დამცველებიც, ადვოკატები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფები მოითხოვენ, რომ ამნისტიის პროექტი კიდევ უფრო მეტ მუხს შეეხოს. როგორც მე გავიგე 20 პატიმარი შიმშილობს დღეის მდგომარეობით აპროტესტებენ ამნისტიის კანონპროექტს პირველად რომელიც რეალურად ციხეში მყოფ პატიმრებს არეხება და ითხოვენ ამ კანონპროექტის გაფართოებას რომ რაღაც დოზი თითოეულ პატიმარს შეეხოს შეღავათი ჩვენ როგორც შევისწავლეთ ეხება მსუბუქ მუხლებს პირველ ნაწილებს ნასამართლობის არ მქონე პირებს და ასეთ პირებს როგორც წესი არც პროკურატურა არც სასამართლო ციხეში არ უშვებს პატიმრებს საჯერთ ახსულების დაწესებულებაში მსჯავრდებულებმა ბრალდებულებმა დაიწყეს შიმშილობა და მათი მოტივი არის ამ შიმშილობის მოტივი არის ის რომ გაფართოვდეს ამინისტის პროექტში მითითებული მუხლები რომ შეეხოთ ზოგადად ისეთ მოქმედ მუხლებს მართლაც ვისაც შეიძლება სახელმწიფო ჰუმანური აქტი შეახოს ისეთი არაქმედუნარიანია ეს ამინისტია რომ ფაქტობრივად მოქმედ მუხლებს რომელზედაც ძირითადად მართლაც დაკავებულები თუ დაპატიმრებულები ელოდებიან ამინისტიას აბსოლუტურად არც ერთ მუხს არ მოიცავს ადვოკატები ვარაუდობენ რომ სხვადასხვა ციხეში მოშიმშილე პატიმრების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება უფლებადამცველები ოცნების ხელისუფლებას მოუწოდებენ რომ ამნისტიის პროექტი კიდევ უფრო მეტ პატიმარს შეეხოს